მაგასრიფასებო ახლა წავიდეთ. წავიდეთ. კურ დღეს მივაკითხოთ. ფერსი ეს კატასტროფული. ჩავს კალი ბოცვერს. ახლა ეს ნახევარი მოხარშო თუ სულ მოხარშო ფიქრ. Yeah, I'll send you a good Rancho. ბოცვრის ხორცი გაციებული. წარმოებულია საქართველოში ჩემი რანჩო. გარდაბანი, სოფელი გამარჯვება. სასავკლაოს აღიარების ნომერი, შენახვის ვადა არის 72 საათიო. ესე იგი დამზადებულია 20-ში. 20-ში დღევანდელია. ანუ დღესაა დაკლული. Куди тут икмелебия, что рано? Каргат сагасук табуле, а мы с камуха. Там все. Умирать сюда. I am park lips. Park le biro imas kna moujra es ori parkal da es ro moukharsho. Da cheni kaupino da mere moukharsho ravi. Sinam khare. Ერთი წუთი და გამაკრებს თქვენ შტატივზე. ასე. აი ესე გამიღურება. კასატრუსი არის, ნახეთ. ესენი ამოუჭერ. Гойцли. Да, да, да. I didn't pick her up, but on a hevers. He was twist. I may have been that done with so devil. He said he said so devil. I said, not hevers got out. I must have a slash, but I just got dinner. Don't know the jersey regiment. It's her bow should be a chamberlain, bow should be a chamberlain, chamber bow.
ეს გადავწრი. მე იქ გადავწრი სათუცა. ა გადატეხილია ფაში. ვამზადებ ახლა. Ну, убрать каврецхал. Мне არც უნდა თუ უნდა გატყოს. Нас каврецхал. Хуйми. Потере гуди. Ой. Матлова, რომ ჩემი შვილი იყოს მიეცე, რა ვიცი. ჩემსი ხახვი მოვიტანოთ მე და თქვენ და ისიც მოიცა ჯერეს ჩავდი საყინულეში. მაგიტაზე მაა დიდი ხალხი არ მინდა. მოდა.
მეც მინდოდა შეჭმა, მაგრამ ხო დავინახავთ მეც. ძალიან შემეცოდა. აი ეს იქს. ცივა. არა. ისე. გადავიდეთ. ვაი. გადავიდეთ და გადავიდეთ. აიმა! იმას ჩავყავი ხელი. იმას. აჰ. დაფნავ. მომეც ფოთოლი. ატობა. ხაქიან არ ჩამოვარდე. არა, ვსიყვდი ამ ტალახში. წიფს მე ხაიც როგორ მიყარ წინ. ხელს მე ას ნახეთ როგორ ალერგიას ჩამოცვლება. რაღაცაში ჩავყავი მე ეს ფასი. აქ ნახეთ ამ ხელა ხოხი მქონდა. ბულიონი შეიძლება რამე. მარტივი სუპის მომზადება სუპი. ხათმის და ინდაურის ხორცს გავსო იკამთქ. ეს მე ყოველი გავჭრი. რაღაცნაირად შაქრიანი ყავა არის უფრო ისეთი ნოყიერი ვიდრე უშაქრო და ხო დამდია უშაქრო, მაგრამ ისე შეგრძნობა ხო ყავა არ დამილები. ასეთა ამრიგად. მოგეთ აი ასე ძებაზე მოსახარშა კუთხის ხორცს. და აი ხა თავ მოცევას ცოტა ხანი გვიძვის მიუჭვები.
ხანში 1-5 7 წუთში უნდა მოვიდე, რომ მოვხარ პორტალზე იმას მოიგდებს.